კუბამეტრებით ჩემო აქ ვიღაცას ფული გაიგე და ვიღაცა რა დონის გავლენიას მოაქვს ეგ იცი? მე თან მიკვირს რომ ღარიბაშვილიც ეგეთი გავლენიანი იყო და მარტო ღარიბაშვილი ვერ ყველა მონაწილეობს. იგე? ანუ აი ლილუა ანუ წონით მან ფული მოაქვს წონით ვიღაც. წონით არა მოცულობით. ხო, კუბამეტრებით მოაქვს. ანუ შეშად გეყოფა მთელი ზამთარი. ანუ ძალიან ცივ ადგილს. აი ფეჩი რო უკეთო ზამთარს გადაგატარებო. ხო და თან მან აი მართლა კითხვა ისე კი არ არის დასასმელი რომ ვინ მონაწილეობდა მაგაში. ვინ ოცნებიდან არ მონაწილეობდით მაგაში, ეგ არ გაქვს სამტკიცებელი კაცო. ბიჭო, 2 წელიწადში მარტო ერთი სქემით. შენ ხო წარმოგიდგენია რამდენი სქემაა ასეთი. რამდენს თვითონ არ ახმაურებენ, თვითონ რამდენშიც მონაწილეობენ, ვინც ხუებს იჭერს. მარტო ერთ სქემაში 2 წლის განმავლობაში რომ 650 მილიონი დოლარია ქვეყანაში შემოსული, იქ მილიარდობით დოლარზეა საუბარი. კონსერვატორები საქართველოსთვის.